აი, წარმოიდგინეთ, რომ გაძალებენ რაღაც საჭმელს, აი, რომელიც საერთოდ არ გიყვართ და რა ვიცი, ბროკოლი იყოს, თქვათ. და თან გეუბნებიან, აი, უნდა შეიყვარო სასარგებლოა შენთვის. ხო, დიდი შანსია, რომ არათუ არ შეგიყვარდეს, პირიქით უარესად შეგძულდეს. ზუსტად. და ხშირად რაღაცნაირად ჩვენც ასე ვიქცევით, როცა ვინმეს აზრის შეცვლა გვინდა, ჩვენსას ვაწვევით და მერე გვიკვირს, რატომ არაფერი გამოდის. მართალია. დღეს ზუსტად ამაზე გვინდა საუბარი. ანუ, როგორ შეიძლება უფრო პროდუქტიულად ველაპარაკოთ ადამიანებს, ვისაც ჩვენგან რადიკალურად განსხვავებული შეხედულებები აქვთ. კი, განსაკუთრებით პოლიტიკაზე როცა მიდის ხოლმე კამათი, თუმცა ეს პრინციპები მგონი ყველგან გამოგვადგება, ნებისმიერ რთულ საუბარში. რა თქმა უნდა, ჩვენი დღევანდელი, ესე ვთქვათ, ანალიზი ეფუძნება ერთ ქართულ YouTube ვიდეოს, რომელიც სწორედ დარწმუნების ფსიქოლოგიას ეხება. ხო, და ისიც ვთქვათ, რომ აქ რაღაც მაგიურ ხრიკებზე და საიდუმლო მეთოდებზე არაა ლაპარაკი. არა, ნამდვილად არა. უფრო ფსიქოლოგიურ პრინციპებზეა, რომელიც ხსნის, რატომ ვრჩებით ხოლმე კამათის მერე ისევ ჩვენს აზრზე. და ეს განხილვა იმედია დაგეხმარებათ თქვენ გაიგოთ, როგორ შეიძლება კამათის მაგივრად, აი, უფრო გაგებაზე გავაკეთოთ აქცენტი. ხო, იმიტომ რომ ხშირად ვცდილობთ ფაქტებით მოვიგოთ კამათი, მაშინ როცა რეალურად საქმე ღირებულებებს ეხება ხოლმე. კი ბატონო. და აი, პირველივე იდეა ამ ანალიზიდან ცოტა პარადოქსულად ჟღერს. როცა გინდა რომ ვინმეს აზრი შეაცვალებინო, შენი მთავარი მიზანი არ უნდა იყოს მისი აზრის შეცვლა. უცნაური არა? კი, ცოტა უცნაურია, მაგრამ ლოგიკურია თუ დავფიქრდებით. რეალური მიზანი, როგორც ვიდეოშია ნათქვამი, არის ის, რომ მეორე ადამიანი დააფიქრო. ანუ, არა გადარწმუნება მაინც და მაინც. არა. უფრო, აი, ეჭვირო გაუჩინო, რაღაც ახალი პერსპექტივა დაანახო, რაზეც აქამდე არ უფიქრია. მთავარი არა მოგება, არამედ ესე ვთქვათ, დაფიქრებისთვის სივრცის შექმნა. ამას ძალიან კარგად ხსნის ის ამბავი ვიდეოში, რომ არის იმ ახალგაზრდა ბიჭზე, კომუნიზმს რო იცავდა ძალიან მწვავედ. ხო, მახსოვს ეგ ამბავი. და აი, ვერავინ ხვდებოდა, რატომ სანან არ გაირკვა, რომ მამამისმა თავი მოიკლა საბჭოთა კავშირის რო დაინგრა იმ კრიზისის დროს. და მისთვის ეს კაპიტალიზმის ბრალი იყო მის გონებაში. ანუ პირადი ტრაგედია იდგა ამის უკან. ხო, ზუსტად. და აქედან მოდის შემდეგი პრინციპი. შენ არასდროს იცი რა პირადი ისტორია, ტრავმა, შიში, ან თუნდაც უბრალოდ გამოცდილება დგას ადამიანის აზრის უკან. თუნდაც ეს აზრი შენთვის სრულიად მიუღებელი იყო. ხო, ამიტომ პირველი ნაბიჯი არის დაშვება, რომ მისი აზრი, მისი გადმოსახედიდან რაღაც ლოგიკას ეფუძნება. და არა ის, რომ ის უბრალოდ ბნელია ან იდიოტია ან რაღაც მსგავსი. კი ბატონო. და თუ ამას დაუშვებთ, ეს უკვე მიგვიყვანს მესამე პრინციპთან, ანუ აქტიურ მოსმენასთან. ოღონდ ნამდვილ აქტიურ მოსმენასთან. ანუ არა იმასთან, როცა ის ლაპარაკობს და შენ უკვე პასუხს ამზადებ გონებაში. ზუსტად. ეგრე ხდება ხოლმე ხშირად. ნამდვილი მოსმენა ნიშნავს, რომ მართლა ცდილობ გაიგო რა არის მისთვის მნიშვნელოვანი, რა ღირებულებები აქვს, რა იშინია, რა იმედები აქვს, რა დგას სიტყვების მიღმა რა. აი, ღირებულებები ახსენე და შემდეგი პრინციპით ზუსტად მაგას ეხება. მისი მთავარი მორალური ღირებულებების ამოცნობა. ფსიქოლოგები ლაპარაკობენ ხოლმე რამდენიმე ძირითად მორალურ საძირკველზე. კი, ის ხუთი ძირითადი. მზრუნველობა, სამართლიანობა. ხო, მზრუნველობა, სამართლიანობა, მერე ერთგულება, ავტორიტეტის პატივისცემა და სიწმინდე. და ხშირად ამბობენ, რომ სტატისტიკურად ლიბერალები უფრო პირველ ორს ანიჭებენ უპირატესობას, კონსერვატორები ბოლო სამს. კი, ეს ზოგადი ტენდენცია. და აი აქ შემოდის ძალიან საინტერესო და პრაქტიკული რამე, რასაც ვიდეოში მორალური ჩანაცვლება, ანუ moral reframing ქვია. ანუ, რა იგულისხმება? იგულისხმება, რომ შენს არგუმენტს აყალიბებ არა შენი, არამედ მისი ღირებულებების ენაზე. აი მაგალითად თქვათ კონსერვატორს ელაპარაკები გარემოს დაცვაზე. ხო. შეიძლება უფრო იმუშაოს იმაზე აქცენტმა, რომ ბუნება არის თქვათ ღვთისშექმნილი და მისი სიწმინდის დაცვა საჭირო და არა მხოლოდ იმაზე ლაპარაკმა, რომ ზიანი არ მივაყენოთ, რაც უფრო ზრუნვის ღირებულებას უკავშირდება. გასაგებია. და პირიქით, ლიბერალთან. პირიქით, თუ ლიბერალს ელაპარაკები რაღაც კონსერვატიულ წუხილზე, მაგალითად ოჯახის ტრადიციულ ღირებულებებზე, შეიძლება უფრო იმუშაოს იმაზე საუბერმა, თუ რა შიში და ტანჯვა აქვთ იმ ადამიანებს, ეს ზრუნვაა, ვისაც ეს ცვლილებები აშინებს, ვიდრე უბრალოდ ტრადიციების დაცვის აუცილებლობაზე აპელირებამ, რაც ავტორიტეტის ან სიწმინდის ღირებულებაა. ანუ მის ენაზე უნდა ილაპარაკო. ზუსტად.
ოღონდ რა თქმა უნდა ერთ საუბარში მის ფუნდამენტურ ღირებულებებს ვერ შეუცვლი, ეს გამორიცხულია. მაგრამ მისთვის გასაგებენაზე შეგიძლია მიაწოდო არგუმენტი. ხო, ეს გასაგებია. კიდევ ერთი პრაქტიკული რჩევა, რაც ვიდეოში იყო, ესაა საუბრის დაწყება იმით, რაზეც თანხმდებით. კი, ესეც მნიშვნელოვანია. სანამ ყველაზე მწვარე თემას მიადგები, ჯერ რაღაც საერთო იპოვო, თუნდაც პატარა. იქ უკრაინა-რუსეთის მოლაპარაკებების მაგალითი იყო, ხო? შავ ზღვაზე რაღაც ჰუმანიტარულ დერეფანზე რო ცდილობდნენ შეთანხმებას. ხო, ჯერ იმაზე შეთანხმება, რაზეც შეიძლება შეთანხმება და მერე გადასვლა უფრო რთულ საკითხებზე. ეს რაღაცნაირად თანამშრომლობის განწყობას ქმნის. კი ბატონო. და ბოლო პრინციპი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ეხება თვითონ საუბრის ფორმას, კითხვების დასმა კატეგორიული განცხადებების ნაცვლად. აი, ეგ ძალიან ძლიერი ტექნიკაა. ვიდეოში ის თერაპიის მაგალითი იყო მოყვანილი. პაციენტი რომ ამბობს, დედაჩემი ეგოისტიაო. ხო, თერაპევტმა პირდაპირ რომ უთხრას, არ არის ეგოისტიო. ის ეგრევე თავდაცვაზე გადავა და დაიწყებს მტკიცებას. მაგრამ თუ ეკითხება მაგალითად, ალბათ ძალიან რთულია, როცა გრძნობ, რომ დედაშენი ეგოისტურად იქცევა. ანუ კითხვის ფორმით. ხო, კითხვა აიძულებს დაფიქრდეს და პასუხი თავად გასცეს. შეიძლება თვითონვე შეარბილოს მერე თავისი ნათქვამი. კითხვები ამცირებს თავდაცვით რეაქციას და ხელს უწყობს რეფლექსიას. გასაგებია, მოდი შევაჯამოთ მაშინ. ანუ მთავარი იდეა, მთავარი ცვლილება მიდგომაში არის ის, რომ ფოკუსი გადაგვაქვს გამარჯვებიდან და მყისიერი გადარწმუნებიდან, უფრო გაგებაზე, დაფიქრებაზე, ეჭვის გაჩენაზე. კი. და ამისთვის მთავარი იარაღებია ნამდვილი მოსმენა, მისი ღირებულებების გაგება, არგუმენტების მის ენაზე ფორმულირება და კითხვების დასმა. დიახ, და ისიც გვახსოვდეს, რომ ცვლილებას დრო სჭირდება. ეს რაღაც პატარა-პატარა ნაბიჯების პროცესია და ეს ნაბიჯები ალბათ სწორედ ამ პრინციპების გააზრებით იწყება. და ბოლოს მინდა თქვენ დაგისვათ კითხვა მსმენელს, რასაც ვიდეოს ავტორიც გვთავაზობს. კი ბატონო. აი, როგორ ფიქრობთ, როგორ შეგიძლია თქვენ თუნდაც ერთი ამ იდეებიდან იქნება ეს სხვანაირად მოსმენა, თუ არგუმენტის ხვის ღირებულებებზე მორგება, როგორ შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენს მომავალ რთულ საუბარში. უბრალოდ დაფიქრდით ამაზე.